პოლიციაში გამოკითხვაზე იმყოფება ამ წუთებში კორონავირუსით გარდაცვლილი ფეხბურთელის მამა ვახტანგ ჩარკვიანის მშობელმა რამდენიმე დღის წინ პროკურატურაში განცხადება შეიტანა და თქვა, რომ მისი შვილის გარდაცვალების საქმეზე გამოძიება აუცილებლად უნდა დაიწყოს, რადგან ფეხბურთელის ოჯახი ირწმუნება, რომ საავადმყოფოში ექიმებმა პაციენტს ყურადღება არ მიაქციეს. გიორგი კუჟინაძე ისაუბრებს თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. Georgi, coronavirus, Garda Sulli, Otsitlis, Wachtang Charkuyanis, Mama Gaios Charkuyanis, Soret, and politician Bashun Dagamok, Itholi, Romelizakla, Chemsukan, Kadr, Chans, Tumsaro, Desat, Gaios Charkuyani, Movida, Policies, Gank of Filibashi, Samartal Dam Solba, Maskan, Utshadesrom, is Ak Aragamoik, Hebadaswa, Policies, Gank of Filibashi, Gada, Missamartes Rogers, Gaios Charkuyani, Atshadepsis, Dresagamuzebo, Utshadashimit, as concrete, Untkitsebulebs, Machorisaris, Samedicino, Daskulebi, Miss. Შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, ასევე მისი შვილის და მეგობრის მიმოწერებს, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ნამდვილად მძიმე მდგომარეობაში იყო 20 წლის ვახტანგ ჩარკვიანი კლინიკაში და თუ როგორ არ აქცევდნენ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები მათ მას ყურადღებას. ვახტანგ ჩარკვიანის მამა ასევე აცხადებს იმასაც, რომ ორი ოქროს მოწმე გამოიკითხება საგამოძიებო უწყებაში, რომლებიც არიან მისი შვილის მეგობრები, თუმცა ჯერჯერობით გაიოს ჩარკვიანი არ აკონკრეტებს კონკრეტებს, თუ რა ინფორმაციას მიაწვდიან ეს ოქროს მოწმეები საგამოძიებო უწყებას. ასევე გაიოს ჩარკვიანი წინასწარ არ აკეთებს განცხადებას იმ მტკიცებულებების შინაარსზე, რომელიც მას გააჩნია. მოვიტანე ჩემი შვილის ჯანმრთელობის ისტორია, სადაც უამრავი ფაქტებია მასთან დაკავშირებით და დარღვევები, რა სახის მკურნალობა მიდიოდა ჩემ შვილთან დაკავშირებით. მაქვს აგრეთვე ზოგადი ინფორმაცია, ამონაწერები, SMS-ები ჩემი შვილის მიერ გადაგზავნილი სხვადასხვა მეგობრებთან, ექიმებთან, ნაცნობ ახლობლებთან. ეს არის ყველა ის მტკიცებულებები, რომელიც პირდაპირ გეტყვით გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე შეიძლება რომ არ იქნეს გაჟღერებული და აქედან გამომდინარე მოდი თავ შევიკავებ. დღეს საგამოძიებო უწყებაში გამოიკითხებიან ასევე გარდაცვლილი ფეხბურთელის დედა და ძმაც. ისინიც მიაწვდიან საგამოძიებო უწყებას, კონკრეტულ ინფორმაციას, რაც მათ გააჩნიათ. ასევე მე შეგახსენებთ იმასაც, რომ გაიოს ჩარკვიანმა გენერალურ პროკურატურას ხუთი დღის წინ მიმართა განცხადებით, რომ მისი შვილის გარდაცვალების საქმეზე დაწყებულიყო გამოძიება. მოგეხსენებათ, 20 წლის ფეხბურთელი ვახტანგ ჩარკვიანი 11 სექტემბერს გარდაიცვალა. ის ერთი თვის განმავლობაში გადიოდა მკურნალობას რესპუბლიკურ საავადმყოფოში. სწორედ ოჯახს მიაჩნიათ, რომ რესპუბლიკური საავადმყოფო სამედიცინო პერსონალმა არ ჩაუტარა შესაბამისი სამედიცინო დახმარება 20 წლის ფეხბურთელს, რამაც გამოიწვია მისი გარდაცვალება.